როდესაც პოლიტიკურად სულს ხაფავს ნაციონალური მოძრაობა, ამ დროს ადამიანი წევრიანდება ნაციონალურ მოძრაობაში. მე მინდა პირდაპირ გამოვაცხადო. ამის შემდეგ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ მოიგებს არჩევნებს კორცხელში. ადამიანი, რომელიც 21 მარტს წევრიანდება ნაციონალურ მოძრაობაში, როდესაც ხელისუფლებაში არის ოცნება, ძალიან დიდ მაღალი რეიტინგი აქვს ოცნებას და პრემიერ-მინისტრი არის ბიძინა ივანიშვილი. როდესაც სულს ღაფავს პოლიტიკურად ნაციონალურ მოძრაობა, მაშინ რომ ნაციონალურ მოძრაობაში წევრიანდება ის ადამიანი, დღეს თქვენი მაჟორიტარია ქართული ოცნებიდან სოფელ კორცხელში. მე მინდა თხოვნით მოგმართოთ, სანამ ადამიანებს თქვენ წარადგენთ მაჟორიტარებად გულის ჩიბეში ღრმად ჩაუყავით ხელი და ნახეთ რომელი პარტიის მანდატს ატარებს იგი. მე როგორც მაგ ინფორმაცია მას არ მომმართავს პარტიის დატოვების შესახებ განცხადებით. და შესაბამისად არის წევრი დღეს. ნუ მაშინ გამოდის რომ წევრია.